enfants de la patrie, le jour de gloire est arrivé. Contre nous de la tyrannie, l'étendard sanglant est levé. L'étendard sanglant est levé. Entendez-vous dans les campagnes mugir ces féroces soldats? Ils viennent jusque dans vos bras, égorger vos fils et vos compagnes. Aux armes, citoyens, formez vos bataillons. Marchons, marchons, qu'un sang impur abreuve nos sillons. მოგესალმებით ყველას და გადაცემა პრესრევი უგიაგაბიძესთან და მამუკაბაკურიასთან ერთად კვლავ თქვენთან არის. ტელეკომპანია ახალი საქართველო პირდაპირ ეთერში მუშაობს თქვენთვის. Ძალიან ბევრი საინტერესო რაღაცები ხდება ჩვენს ქვეყანაში, ძალიან ბევრი ისეთი რაღაცები, რომელიც აი საერთოდ ჩვენს ახსნას, ჩვენსგან აი რაღაც გარკვეულწილად ისეთი ლოგიკურ ახსნას არ ექვემდებარება. მე მაქვს აქ რამდენიმე ლინკი გახსნილი და რა თქმა უნდა ამ ყველა ინფორმაციას გაგაცნობთ, მაგრამ რატომღაც გადავწყვიტე დღეს მამუკა არ იქნება, იმიტომ რომ ისეთი ერთ კარგ საქმეს აშუქებს და აუცილებლად შემდგომ კვირას გაგვაცნობს იმას, თუ რა მოხდა და როგორ მოხდა, რა გაკეთდა და იმისათვის, რომ აი საქართველოში მომხდარი ცოტა არ იყოს ჩვენთვის უცნაური მოვლენები, ჩვენთვის ლოგიკურად აი ესე პირდაპირ ვთქვა და მშრალად დასანახები მოვლენები, რომ უფრო პროფესიონალურ დონეზე ავხსნათ და გავარკვეთ. დღეს მე სტუმრად, ანუ უფრო სწორად როგორც ისით, რომ ჩვენ გადაცემას სტუმრები არ ყავს და ყავს თანაწამყვანები, მხოლოდ ჩემი გადაცემის თანაწამყვანია დღეს საზოგადო მოღვაწე, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ისეთ საინტერესო ადგილებში და აი თავისი აქტიურობით უკვე გამოირჩევა და ილუზიონისტი მსახიობი ბატონი ზურაბ ბადაჭკორია. მოგესალმებით კიდევ ერთხელ ბატონ ზურაბ. და იმიტომ ასეთი ფორმატით ბატონოს ნუმეზე. კი ბატონო, იმიტომ ჩვენ მეგობრები ვართ, მაგრამ არ გიდა და თან თანაწამყვანები ვართ, ამიტომ ბატონო ზურაბ არ გამოდის. ხო და ზურაბ, აი ძალიან ბევრ საინტერესო ასე ვთქვათ აი ესეთი სოციალურად აქტიურ ადგილებში მხდები ხოლმე ამ ბოლო დროს. Ну, ცხადია, ხა სატელეფონო სიც გვაქვს, ხარ მსახიობი, გაქვს შენი ყველაფერი, აი სკოლაც არსებობს რაღაც ისეთი, უფრო სწორად სკოლა კი არ არის, ძალიან ბევრი წიგნები მოდით ძვირფასო მაყურებელო, მე გეტყვით, რომ ჯერ პირველ რიგში მოდით ვისაუბროთ თვითონ ბატონ ზურაბზე და მის შემოქმედებას და შემდგომ მისი პროფესიიდან გამომდინარე აუხსნათ ის მოვლენები, რაც ხდება ჩვენს ქვეყანაში. არა, თქვენ უკეთესად დაგვანახებთ იმ ილუზიებს და იმ ილუზიურ რაღაც მომენტებს, აქტივობებს, ეს სიტყვა მოდაში არის დღეს, აქტივობები, რასაც არა მარტო ჩვენი დღევანდელი ხელისუფლება, ყოფილი ხელისუფლება და საერთოდ ეს პოლიტიკური სპექტრის ჩადის. ამიტომ დავიწყებ და მე გეტყვით ისევ და ისევ, რომ არის ასეთი, არსებობს ენციკლოპედია, ხომ, როგორც მე მაქვს ნანახი, ილუზიონისტთა საერთაშორისო ენციკლოპედია, სადაც თქვენ ხართ შეყვანილი, გაქვთ გამოცემული წიგნები აი ამასთან დაკავშირებით და ძალიან ბევრი ადამიანი ამას თქვენ შვილი ხელმძღვანელობს და ის მაღაზია ამას, ხო, რაღაც ფოკუსების, მოდი არ ვიცი, ფოკუსები თავრობიდანაც გვეთქვა. აი საილუზიო ნომრები. საილუზიო ნომრების მაღაზია და პოლიტიკოსები მოდიან ხოლმე იქ, ხა? იცი რა არის, ბევრი დიდებიც მოდიან, პატარებიც მოდიან. არა, პოლიტიკოსები და პოლიტიკოსები როგორ არის, იცი? რაღაცა აი გასაიდუმლოებულია, როგორც ვთქვათ, ექიმს აქვს გასაიდუმლოებული ისეთი პაციენტი, რომ იდის, არ უნდა რომ აო, არ უნდა თქვას, რომ ესე არის, ზუსტად არის, ანუ ყიდულობენ რაღაცა, აი დიდებიც არიან, ყიდულობენ რაღაცა რეკვიზიტს, რომელი რეკვიზიტს და ჩემ ბიჭმა იცის, არ უნდა თქვას ეს რა, რომ მან იყიდა ჩვენ მაღაზიაში და მერე აკეთებს ამით ფოკუსებს. და ეხა ყველა შეუძლია, შეიძლება იყიდო, ყველა შეიძლება იყიდოს და ეს მიხარია, რომ ეს არის, ჩემ დროს არისო ეს და არიყო ეს ციგნები ჩვენ დროს, მართლა არიყო, არიყო ეს ქართულად ციგნები არიყო და სულ ფიქრობდი, რატო არ არის მეთქი, როდის მომეცემა მაგისაშოლება, რომ ეს ციგნებიც შევქნა მეთქი ეს. და ეხა მიხარია, რომ ბევრი ადამიანი და ბევრი პატარა და დიდებიც ამ საილუზიო ნომრებს ასრულებენ. ზოგი ჩვენ მაღაზიაში ყიტულობს, ჩემ ბიჭებს, ზოგი ვთქვათ ამერიკაში, ზოგი თურქეთში,
ზოგი ჩინეთში. მაგრამ არის ერთი მომენტი, აი მე მაგალითად შევხვედრი ვარ სხვებს, აი ყოფილა ხოლმე ტელევიზიებითაც განუდიან სხვადასხვა ესეთ მასშტაბურობენ შოუებში მონაწილეობას და აი ძალიან ბევრი ვთქვით, რომ რაღაცნაირად დაგემგვანოს. ის კი არა, იმას კი არ ვამბობ, ხო თქვა რაღაც ნომერს შეასრულებ ერთია და ხა სიტყვაზე ავიღო, თუ ისწავლი მას კარგად და გაქვს ამის ნიჭი და უნარი და რაღაცა, შეძლებ ამას, მაგრამ იქ არის აი დამსგავსების რაღაცები, რომელსაც მე სამწუხაროდ ეს ხალხი არ ამბობს, რომ აი მე მაგალითად აი მე თავარია შენ ხო შეამჩნიეს? კი, მე დავიჭირე. აი რატო ახლა მაგასაც ვიტყვი, მე რატო დავიჭირე და როგორ დავიჭირე? ახლა ჩვენ მეგობრები ვართ, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ გვაქვს ესეთი ურთიერთობები ერთმანეთთან და აი მე მაგალითად ახლა ვინც შეეცდება, რომ ჩემ მეგობარს რაღაციდან მიხრამოხრით, რაღაცით მიხვდები რა იმ წუთში, რომ ნუ ამასაც რაღაც გქონია რა გარკვეული ურთიერთობა. აი ეს მომენტიც არის სხვათაშორის ძალიან საინტერესო და მეორესაც ვიტყვი, რომ აი ბევრი სხვები, ხა მე მართალი გითხრა, აი მაინც და მაინც ამ თქვენ სფეროში ბევრი და დიდი ნაცნობობა არა მყავს. Ну, ისევ და ისევ ვიტყვი, რომ თუ არ ჩავხვით ქართულ პოლიტიკოსებს, რა, იმიტომ რომ მათ ძალიან ბევრს ვიცნობ და აქიდან გამომდინარე, ხანდახან ჯობიან ხოლმე ისე. ეს ცდილობენ, რომ რაღაცი დაგემოვნენ პოლიტიკოსები. Ну, кай, მე მაგათა ეს კონკურენტი არა ვარ. არავის კონკურენტი არც მინდა ვიყო, მაგათ მით უმეტეს. რაც თავარია, ხა ბევრი კაი ახალგაზრდა წამოვიდა, ბევრი კაი ახალგაზრდა ასრულებს კარგად და ბევრ გვამებს შეგძლია. როგორ ამბობენ, იგივე გიორგი ბუბაშვილი, აი ძალიან საილუზიო თან რა აქვს, იცი კაი, რო გამოდის ნერვიულობს, პასუხისგებლობის გრძნობა აქვს, გაიგე? იგი ავთოციცკიშვილი, ბათუმელია, იგივე სერგი დოლიძე, აი არიან ეს პიროვნებები, ბავშვები, რომლებიც აი გულით და სულით ამ საქმეში არიან. არამც თუ ის კი არა, რომ თქვა ისწავლეს რაღაცა და ეხლა ბავშვობაში ფეხბურთს თამაშობდი, მაგრამ ფეხბურთელი არ გამოვიყურე, არ გამიგე. რო იმას ხამიჭი ჩაქრო, ეხლა შენ წარმოიგინე, მაღაზიაში იყიდე ეხლა ფოკუს, შეასრულებ, გააკეთე, მაგრამ ეხლა თლათ ისეთი ისიც არ უნდა იყო, როგორ გითხა, ნაგლი რო დაუძახო შენ თავს, მე შემოქმედი უნდა იყო პირველ რიგში და ეხლა ეს ბავშვები შემოქმედები არიან, ეძებენ, მოძრაობენ, ნერვიულობენ, გაიგე? არ ტრიპაჩობენ და არ უთხუებიან. აუცილებლია რომ თავიანთი რაღაც ჩადოშიც რაღაც გააკეთოს. რაღაცები არის მოძველებული, რომელიც მოძველებულიც უნდა ეს აიხსნას, იმიტომ რომ პროგრესი რო იყოს რა, ახალი რო შეიქმნას. იმიტომ რომ ეს ბავშვები პრინციპში ამას აკეთებენ, აი ძალიან მომწონს ეს ბავშვები, შრომობენ, გამიგე? შემოქმედებითაც შრომობენ და პროფესიონალად უნდათ რომ ეს საქმე გაიჭო. ის კი არა რომ დღეს აქ არის, ხვალე იქ არის, სხვა ის ბიზნესი აქვს, ზოგი ჰობი აქვს ეს და პროფესია. ხა მე მაგალითად ჰობი მაქვს, მე ავიამოდელისტი ვარ, მაგრამ არასდროს არ ვიტყვი რომ მე ისეთი ფრინავი ვარ რა, და არ შევედრებ, იმიტომ რომ ნამუსიც მაქვს, ხა მღერი ვარ, სმენაც მაქვს, ამავე დროს ნამუსიც მაქვს, ვიტყვი რა, ხა ესია რა. და ხა არიან უნამუსოები, შეიძლება თავისი ტყუილებით ისეთი რაღაცები დააბრახონ, გაიგე? ხა ამას დღეს მაყურებელს ვერ მოატყუებ რა. ხა არის რაღაცა ფოკუსი, ხა ხა ერთი წამი მე ვიტყვი უბრალოდ ისე მაყურებელსაც ვეტყვი, რომ სხვათაშორის მარტო შენ სპეციალობაში არ ხდება ეგეთი რაღაცა, არის იგივე ჟურნალისტიკაში ჩვენ ამ ბოლო დროს განსაკუთრებით ბევრი ესეთი ის ნახეთ, სადაც არ არიან ეს ხალხი ჟურნალისტები, აი იმისი არ იყოს, ხა იყიდეს რაღაც თქვა წიგნი, ისწავლეს რაღაც ისა, ესეთი დაждდომა რაღაცა, აი ეს ხელის გაკეთება, ეს თავიანთი სტილი ჩემოიტანეს, მიხვდი ხე ვიზაბრო ხო და ყველანაირად ვთილობენ რომ საერთოდ აი ეს პროფესია სპეციალ გააფუჭონ. ну а мы мизашецонилат вигаца мизаца вигаца акетес, მაგრამ არიან ისიც ახლა ძალიან გამიხარდა ეს, რომ თქვი ეგوارების რო ჩამოთვალე და ბავშვების და ახალგაზრდების, რომლებიც ცდილობენ რომ რაღაც ახალი შეიტანონ, რაღაცა კარგი რაღაც გააკეთონ და ერთი რაღაცა არის რა კიდე, სამწუხაროდ აი რასაც მე დავაკვირდი, ძალიან მაინც და მაინც აი დიდი ის არა აქვთ რა, აი თქვენ პროფესიას გასახანი, რომ აი მასებისთვის კი არა, ხალხისთვის იყოს ხელმისაწვდომი, როგორი ნახვა. აი თქვენ არა გაქვთ, მე არ გამიგია, თქვა ყოველთვის მე ვეცნობი ესას მიმართო, არ გამიგია რომ თქოლოდა სადმე გასტროლები თქვენ ციტაზე ტყიბულში ან ლაგოდეში. გეტყვი, შარშან წინ
მოვიარეთ ნახევარი, კი არა, მთელი საქართველო ესეთი არის მოძრავი ფილარმონია. ხო. ბატონი ბესოა, ბერულაშვილი, ამის ვისა, პროდიუსერი და აი მაგრა და ბევრი დაგვეხმარა. სხვათაშორის თავრობიდან დაგვეხმარნენ ამაზე. ეხა ისე უმადური კაცი არ უნდა იყოს არსად რა. რაც კეთება, კეთება, რაც არ კეთება, არ კეთება. ეხა მე მაგალითად იმას არ ვიტყვი, რომ 29 მილიონი რაღაცაში იდება ვიღაცების ფესტივალში და აქედან 10 მილიონი რო ჩვენ არტისტებში ჩაედო და ჩვენი მომღერლები გაეშვათ საზღვარგარეთ და შემოერათ, მეგონი ესეც ცუდი არ იქნებოდა, ხო? რომ დაეხარჯათ იგივე კოსტიუმებში, იგივე კლიპებში, იგივე იმაში და ეს 20 მილიონი ამათვის დაეხარჯათ. არ არის პრობლემა, ხო? მაგრამ ისიც არის, მეც ისიც მწყინს ხოლმე, რომ ესეო ტურისტისთვის არის, კაი, ტურისტი. ბჭო, აქედან გაიცნოს, რომ აქედან წავიდნენ და იქიდან გაიცნოს საქართველო, ხო? პრინციპში ხარ. აქ რო ჩამოვლენ რა ტურისტი, თო კოკა-კოლას ყიდულობენ და პალატკები დადიან და რომელ ტურიზმზე ლაპარაკობს, კარგი რა, ნუ ეხა ნუ კაი მაგას თავი დავანებოთ. პროექტი. სხვათაშორის ზუსტად ეგეთი რაღაცა იყო, ერთხელ ვიყავით მიწეულები ერთ-ერთ რეგიონალურ ტელეკომპანიაში, მე და ზურა ხაჩძე, მომღერალი და აი მაგაზე მაგ თემებზე ზუსტად საუბრობდით. ლევან ჯიბღაშვილი იყო კიდე მსახიობი, მე როგორც ჟურნალისტი ისინი როგორც თავიანთ თემებს და ზუსტად ეგ ითქვა მაშინაც, რომ ეს იყო მიშას პერიოდი იყო და როდესაც ხარჯავენო ესეთ უზარმაზარ თანხებს, ვთქვათ იქ ტოტო კუტუნიოს ჩამოსა ანუ რაღაც რაღაც იყო, ხო, ეს გებულობდა ხალხი, ხა ინფორმაცია არ იმალება არსად და რაღაცა და რომ ეს ვთქვათ იგივე ქართველი მომღერლების რაღაც პროფესიულ ამაღლებას, მათ რაღაც გარკვეულ მასტერკლასებს, ხო, მათ რაღაც რაღაცებს. თქვენ რამდენი ხანი არ გინახიათ, რომ ქართველ მომღერალს გაეკეთებინოს კაი კლიპი? კაი კლიპი. აი რა, ხო, არა აქვს. მაგრამ მანდაც არის მეორე მომენტი. ერთი რაღაცა არის, რომ ისევ და ისევ, ეხლა ანეკდოტად რო დადიოდა თბილისში და ვიცითო, თბილისში ერთ და იგივე ქალები თხოვდებიან. ხო. ერთ და იგივე ისინი გამოდიან უჭიერესი, ხო, ეგეთი რაღაცა იყო, ერთ და იგივე, ხო და გამოდიან უჭიერესი ბავშვები, ხა მე უყურებ ხოლმე იმას. კიდე მაგარი ვაჟაფშაველამ თქვა ერთი კაი ლექსი. ვირები ბედაურობენ, ყვავი ბულბულობს დიახო, ეს დაიხსო მეთ კარგად ამ ტყوارო არაგვოლიახო. ნუ ეს ხა ვაჟაფშაველას დროიდან მოდის ეს და ეხლა როგორი რაღაცა, ეხლა იმ რომ იხარი რო იმ წიგნებიდანო ვერ უგებულობ რა. მე ვერ უგებულობ და ერთი ძალიან საინტერესო ის არის და მოდით აი ხა ნახოთ, მე ვცადე გაკეთება, აი თქვენ დაინახოთ რომ წვანე რაღაცა დევს და ის ტყუილად არდევს და არ არღობს ჩვენს ინტერიერს, ასე ვთქვა. მოდი აბა რა ხდება ეს? ეს არის ძალიან ძველი ერთ-ერთი ფოკუსი, რომელიც შემოვიტანე, ამას ხო ესეთი ფრინავი მაგიდა რა. ესე გიჭირავს ხელში და ესე დაფრინავს. მიხვდი? აი ეს. კი ხედ. აი ესე დაფრინავს. ხალხო დამერწმუნეთ რომ არა არა. ხო, არა, არაფერი არა. მე ხელს გავუშვებ. არც არ ზემოთ. ხელს გავუშვებ, ესე დაფრინავს. ეხლა რა ხდება? ეს არის ძალიან ჩატე მაგიდა. და არის ესე ეყურე. ჩოვლებრივი მაგიდა. ხო. ომ ჩატე მოკიდე ხელი. ა, კი, მართლა ჩატეა, აი მე რო ესე თავისუფლად. ხო და აქ არის ესეთი პატარა ესეთი, ესეთი არ ჩანს რა, ესეთი მართული. აჰა. გიჩვენებ, აი უყურე, აი ესე. ეხა უყურე, ეხა გაჩვენებ როგორ არის პრინციპი. აი, იქ ნახრეტია. აი ეს ნახრეტია, ეს ჩამოფარებული და უყურე. აბა მანახი. აჰა. ესე? აჰა. კი, შენიერი. აი ხა იმაზედაც არ ჩანს. ესე მართულით რომ იკავებ, ესე გავაკეთებ ერთ წამი. ესეთი მიზიდულობა მაქვს, აი. ხო, ნუ ეს ჩოვლებრივისა. მართულზეა და რაც თავარია, მოძველებულია უკვე ეს. უკვე ჩემი შვილი ამას Magic Hall-ში ასლარად ყიდა ესეთ მაგიდას რა, ჩამოდიოდა ხოლმე ეს Magic Hall-ში ესე. ოღონდ რო არის ნაჭერი როა გადაფარე, ესე გიჭირავს ორივე ხელ. ის გადააფარე ხე გაკეთე. არა, ეს მაშინ უნდა გავაკეთო. შენ უნდა გავაკეთო, კაი. უნდა გავაკეთო, ხა? კაი, მაშინ. რა? აჰა, მაშინ. რო, აი. აჰა, მიდი ეს დაიჭირე ამასთან ერთად. ამასთან თავთან ერთად. და ეხლა ეს დაიჭირე. აჰა. აი ესო. და ეხლა ეს დაიჭირე, ეხლა ეს დაიჭირე. რა, ესე? არა, არა, ეს ეს. მიდი აბა. აი ეს. აი ეს. ეხლა ამას ხელი გავუშვი.
ჩამოუშვი ახლა. დარჩა. აა ესე რა, ჩეულები. აა თანის ნახე რომ ფრიალებს. ხო. რაღაცნაირად. ნუ ესაა ძველი ძველი. კბილებით რო წევან ხო? ხო ეს ყველა მაგიდა ან ეს არის პენოპლასტით და მე რევითომ ხის ფორმა აქვს რა მიღებული. აზოქს უნდა რკინის ფორმა, მაგალითად არის შეკვეთას მისცემ რკინის ფორმას გააკეთებ რა. ნუ პრობლემა არ არის, ამოგვეთ რაც გაინტერესებდა ის აგიხსენი და ეხლა გაინტერესებს. მაგრამ მაინტერესებს. დაარჩენი წიგნებში, ეხლა წიგნში ვერ გაიგეს როგორ კეთ და რა წიგში ვერა მაინდამაინც ვერა იმიტომ რომ შეიძლება ცოტა ჩემბრალიც იყო რომ ნუ კაი არა ვერა ხო მაინდამაინც ეხა ნაღდად გავიგი კი არა გავაკეთე და კი ეგეთ მაგიდას გავაკეთე რა პრობლემა იგივება მაღაზიებში ქვეყანა კი ნამდვილად სხვადასხვა რაღაცა მას ვიზამ აი მას ყველაფერი იყიდება მოკლედ რა თავარია შენ მოიფიქრო და შენ შექმნა რაღაცები იმიტომ რომ ყიდვით იყიდე და გავაკეთე კი კარგი გადავიდეთ ახლა უკვე საზოგადოებრივ მოღვაწეობაზე, სადაც ყველაფერ დანარჩენებსაც ვიტყვით. მოდით ახლა ერთი ძალიან საინტერესო ინფორმაცია გავცელდა, აი სულ ბოლო ესეთი ბოლო რა ცინცხალი ინფორმაცია. ნორვეგიის სასამართლომ 77 ადამიანის ყველობაში ბრალდებული ანდრეს ბრეივიკის სარჩელი დააკმაყოფილა და დაადგინა, რომ ციხეში მისი უფლებები დაირღვა. ბრეივიკის უფლებები და ახლა რას მოითხოვდა? ბრეივიკი ადამიანის უფლებათა ევროპული კონვენციის ორი მუხლის დააღრევაში ადანაშაულებდა ნორვეგიის მთავრობას და აცხადებდა, რომ მისი ცხოვრება წამებას გავს. და ჩვენ ვიცით ბრეივიკი როგორ ცხოვრობდა იქ და ყველაფერი. და ეხლა რა, მისი განცხადებით ხელისუფლებამ დაარღვია მისი პირადი და ოჯახური ცხოვრების, ასევე მიმოწერის უფლება. ნორვეგიის ხელისუფლებამ ექსტრემისტული ქსელის შექმნის თავიდან ასაცილებლად მას მიმოწერა უბრძალა. და ბრეივიკი ამჟამად ნუ იხდის იქ ციხეს, რომელიც ოსლოდან დედაქალაქიდან 100 კილომეტრში მდებარეობს და მისი საკანი სამი ოთახისგან შედგება. საძინებელი, სამუშაო ოთახი, ტელევიზორი, ხო ნუ მოკლედ როგორ PlayStation-ი, წიგნები და სავარჯიშო ოთახი. და სანამ ის აი მილაქვია, ნუ საპატიმროში იმყოფებოდა, თუმცა საკნიდან ცუდი ხედი და Wi-Fi სისტრაფე არ მოწონდა. ასევე აპროტესტებდა იმას, რომ ყავა არასათანადო ცხელი მოქონდა, არ აკმაყოფილებდა კარაქის დოზაც. გასული წლის ივლისში კი ბრეივიკი ოსლოს უნივერსიტეტში ჩაირიცხა პატიმროვის პერიოდში და პოლიტიკური მეცნიერებების ფაკულტეტზე განაგრძო სწავლა. ნუ აი ესეთი ის არის ბრეივიკი, რომელმაც 79 ადამიანი დაიღუპა და ნუ სამი ხანდახარ ამგონია ისი ეხლა რასაც მიკითხავ. მე კითხვასაც ვერს. ხო, რასაც მე მიკითხავ მაგას. აი ეხლა ეგეთი რაღაც მე არ ვიცი ეხლა ეს მარტ ინფორმაცია არ არის, ხო, რამდენი პირდაპირ ხო ინფორმაცია. ეხლა რას ვფიქრობ, იცი თვითონ შეკვეთა სახელმწიფო ხო არ მისცა რომ ეს გაეკეთებია. ეს ესეთი რამე როგორ არა არა ისე ვიძახი ეხლა ნუ ეხლა ეჭვი გეპარება რაში იცი რომ ამხელა პრეტენზიები აქვს ამხელა ისეთი ის აქვს რა პრეტენზიები აქვს რომ ეხლა ტიპს ნამუსი არა აქვს რა ეხლა მაგის არა უბრალოდ ნამუსი არა მანდარი ერთი წამით შეგაწყვეტინებ და ესეთი რაღაცა ნამუსი აქ აღარ არის ლაპარაკი ის ადამიანი არის იმ მენტალობით გაზრდილი რომ მან მიუხედავად იმისა რომ ასეთი საშინელება ჩაიდინა მას ეკუთვნის სამ ოთახიანი ისა ციკამერა კამერას ვერ დაარქვა მაგას მას ეკუთვნის აპარტამენტი მას ეკუთვნის ბასენი ნუ ალბათ შეეთ ნუ ფაქტიკლა ეგრე არა მას სავარჯიშო ოთახი აქვს და იმ სავარჯიშო ოთახში ცხადე იქ დუშიც იქნება და შეიძლება საუნაც იყოს და ყველაფერი და ყველაფერი რა აი ესეთი რაღაც და დღეს აი ხა მე გადავდივარ სხვა რაღაცაზე როდესაც ჩვენ ვამბობთ და მარტო პატიმრებზე არ მინდა რა რო აგამ შემთხვევაში ვლაპარაკო და ჩვენ დღეს როდესაც ვლაპარაკობთ რომ შევღებულოთ ევრო ვიზა ლიბერალიზაციას ჩვენ მივისწრაფით ნატოსკენ და ევროკავშირისკენ რაც ნუ ბუნებრივია სხვა რაღაც აი პატიმარზე რომელიც არის ევროკავშირის წევრი ქვეყნის და ნატოს წევრი ქვეყნის ერთ-ერთი ნუ დამნაშავე საშინელი დამნაშავე და შეუძლებელი ესა რამდენი ჩვენი მოქალაქე ცხოვრობს, ცხოვრობს პატიოსანი მოქალაქე, მშრომელი მოქალაქე,
მე არ ვიძახ იმაზე, რომ იმაზე, რომლებაც ადმენდა, თქვა, კაზინოში წააგეს ფული, მერე ბინა დააგირავეს, მერე ისიც წააგეს და დაკარგეს და რაღაც ასეთად, ან თქვა, რაღაც სისულელებს ჩადიოდნენ და რაღაცებს აკეთებდნენ და რაღაც. და რამდენ ადამიანზე უკეთ ცხოვრობს ეს ადამიანს ვერ დავარქვა, ეს არსება. აი, ესეთი რაღაცა არის. და ჩვენ მივისწრაფით იქით. აი, ამათკენ მივისწრაფთ. აი, რამდენად როგორც ილუზიონის ამ შემთხვევაში გეკითხებ, გვეჩვენება დღევანდელი აი ესეთი განცხადებები, რომ ჩვენ შევალთ აი ხიდაშელმა თქვა, რომ ჩვენ მაპს არ მივიღებთ. ეგრევე შევალთ ნატოში და რაღაც ესე. ეს არ არის. უკვე ჩვენ. არა, მესმის გია, ეხა როგორი რაღაცა იცი? მე ხანდახან ეხა ბევრჯერ კი დავფიქრებ ვარ და რაღაცებზე მიფიქრე ეხლა. მე მაგას მაგან ეხა იქ რომ მოკლა ვიღაც ვიღაცები. ჩვენ ქართველი გოგონა. შენ მე სხვა რამეს გეტყვი და მე გამახსენდა ერთი რაღაცა. გახსოვს თვითფრინავი რო აფეთქდა და რომ მიფრინავდნენ ბავშვები რომ მიდიოდნენ და ერთ-ერთი რაღაც გვარი იყო ის კაცი კალოევი თუ რაღაც გვარი იყო. თავისი ოჯახი რო ამოწყდა იმ თვითფრინავში და დისპეჩერი რო პრინციპში დისპეჩერი რო პრინციპში გაამართლეს თუ რაღაცა და ეს რო ჩავიდა მთელი თავისი ცხოვრება რო გააბოროტეს ეს კაცი და სამართალი რო ვერ ნახა მე თვითონ შექმნა ეს სამართალი გამიგე ეხა რა ხდება უყურე მე სხვა რამეს გეუბნები შენ რას ითხოვს ხალხი მე რო ამ რაღაცაზე ყურს რო მოკრავდი ხოლმე ხალხი სუ რა სალაპარაკო იცით რა გვინდოდა და რატო გააკეთეთ კოჰაბიტაცია ხალხი ითხოვდა რომ აი ის რასაც ელოდებოდნენ რომ ის ვიღაცები დაიჯებოდა იმიტომ რომ იმას გაუკეთეს ცუდი რაღაცა ის წართოს ეს წართოს ის წართოს რაღაც ცუდად მოიქცნენ 22000 საქმე პროპაგანდა რაღაცა ცუდად მოიქცნენ ხო რაღაც ცუდად მოიქცნენ და ვიღაც ვიღაცები გაბოროდნენ და ვიღაც ვიღაცებმა რაღაცა დანაშაული ჩაიდინეს პრინციპში ვიღაცა გახსოვთ კარგად ვიღაცა სცემეს ვიღაცა ის ვიღაცა ის მაგრამ რა არის ისე აი ხალხი ვერ იტანს ამ უსამართლობას და თან უყვარს სისასტიკე რაღაცნაირად ეგეთი ხალხია მე ყოველთვის ვიძახი რომ დადიოდნენ ინკვიზიციის დროს და რო უყურებდნენ ხალხს როგორ წვავდნენ და გელიოტინაზე თავს როგორ აჭრიდნენ დადიოდნენ და ამას უყურებდნენ რა რაღა სანახაობა ჰქონდათ რაღაცა აი ეს მომენტებიც არის გამიგე და ამიტომ ეხლა ის რა უნდა გამიკვირდეს ეხლა იმას 75 კაცი თუ რაღაცა მოკლა და იმას აქნეს აჰა აპარტამენტში მინდა ვიცხოვროო და ისე ვიყო რა აქვს იცი ხა მე სხვა რამეს ვიძახი რა შენ თუ უყურებ ინტერნეტსა ტელევიზიას შენ იცი რომ ყოველ წელს ან წელიწადში ორჯერ იმ დიდ სახელმწიფოში რომელიც არის დიდი დემოკრატი. კი. ვიღაცა ბავშვი აუცილებლად შევარდება სკოლაში და თავის კლასელებს კლავს. კლავს, კი ბატონო. ეს მიდის ყოველ წელს. აი, რატო ხდება ეს ვერ გავიგე. ესეთი რაღაცა არ ხდება არც ჩინეთში. მილიარდ 600 მილიონია. არ ხდება არც თქვათ იმ არაბეთში. არ ხდება არ თქვათ ისე ვიძახი რა, ისეთ ქვეყნებში. ну ეხა საქართველოსი და რუსეთში რო არ ხდება და იმაში არ ხდება არც აზერბაიჯანში არც იმაში რო ვიღაცა ბავში ადგეს ყოველ წელს შევარდეს მოკლას თავის კლასელი თავის მასწავლებელი მე თავი მოიკლას ეს ხდება ყოველ წელს და ყოველ წელს რა ხდება რატო და მოდი ერთ რაღაცასაც ვიტყვი ყველაზე მეტი ტრანკვილიზატორები ისმევა იქ დეპრესია აქვს ადამიანს ბევრი იცი რა ის ურთიერთობა არ აქვს, აი მე და შე რო ხა დავდგები და ვისაუბრებ. ის ურთიერთობა არ არის იქ და აი ეს ურთიერთობა უშვება ადამიანებს ამ დეპრესიას. იცი რა არის? მე რო შენ აბა რა, მე რო შენ დაგირეკო მე წინასწარმდე შეგითანხმდე. და იგი მე რო შენ თან მოვიდე წინასწარმდე და შეგითანხა. მე შენ გულს ვერ გაგიღებ. იქ გულს არავის არ უღებენ. იმდენად ეშინიათ ერთმანეთის. აგერ ბავშვია, აგერ ბავშვია. ერთმანეთს არ იცნობენ. ერთმანეთთან არ თამაშობენ. რაღაც ესე არიან გაზრდილები. ყველაფერი არის გადართული ფულზე, ყველაფერი არის გადართული ბიზნესზე და აი ეს ურთიერთობები, რომელი ურთიერთობებიც მე ამ ბავშვს აგიჟებს და მე ეს ბავშვი ჩადის სისასტიკეს, იქო უფლის სიყვარული არიციან, ხო? იქო არიციან, თქვათ, მეგობრის
ნათესავის იმის სიყვარული. Კინოებს უაჩვენებენ, კინოებში უნდათ რომ ესეთები იყვნენ, რომ თქვა ის და ეს მეგობრობენ და ერთად იძიებენ ვიღაცაზე შურს. ეს ამათი იდეალია, რომ უნდათ რომ ესეთები იყვნენ და არ არიან ესეთები. აი შეიძლება ამას ყველაფერს მე ესე ფიქრობ, იმიტომ რომ შეიძლება ყოველ წელს ბავშვმა ვიღაც ბავშვი აიღოს მამამისის პისტალეტი, შევარდეს, მოკლას ყველა ბავშვი, მერე ამაზე დაწეროს ინტერნეტში, ეს ხდება ყოველ წელს. რატო? ეხა იცი რა როგორი რაღაცაა, რომ ამაზე უნდა იფიქროს ადამიანებმა. იმანაც ეს გააკეთა რა, აიღო ერთი თოფი, დაიწყო კვლა იცის, რომ იქ პასუხს არავინ არ მოთხოვს, არც კაცურად მოთხოვენ პასუხს, არც ქრისტიანულად მოთხოვენ პასუხს. არანაირად პირიქით იტყვის, რომ მე ჩემი უფლებები დამიცავით და კაროჩე, რაც გინდათ ის გააკეთეთ. მე გავაკეთე ხა და რამიგე ეს. აი ეს რაღაცები რო აკლიათ მაგათ, ხო? იმიტომ არის ესე რა და აი ეს იდეალები არის, ბევრი რაღაც კინოებია, რომ ეს ურთიერთობა აკლიათ. ყველაფერი აქვს ერთმანეთის ურთიერთობის გარდა. აი ყველაფერი შეიძლება ადამიანს ჰქონდეს, მაგრამ ამავე დროს გია, არაფერი არ აქვს, იმიტომ რომ ურთიერთობა არ აქვს ერთმანეთთან. აი ხო იცი, შეიძლება ადამიანს ყველაფერი ჰქონდეს და ამავე დროს არაფერი ჰქონდეს, იმიტომ შინაგანად თუ ცოტა გადაცლილი ხარ რა. შინაგანად უნდა იყოს ცოტა, ყველაფერი უნდა ჰქონდეს შინაგანად რა, რომ ყველაფერი გიხაროდეს რა. კი. ნამდვილად მართალი ხარ და აი ზუსტად ამ ურთიერთობებიდან გამომდინარე და ყველაფერი მე ახლა ვიტყვი ერთ რაღაცას, ჩემ მეგობრები მიყურებენ, ჩემ ძალიან ახლო მეგობრები, ეხა ცხრა მომწერეს რომ აი გიყურებთ და გადავნოთ თავკურსო, მოგესალმებით ყველას და ანუ რას იზამ, საქმე საქმეა, სამსახური სამსახურია, მე აქ უნდა ვიყო, შევეცდები, შემოგირდეთ გადაცემის მე. აი რა გინდა ეს აი ეს აი ეს ურთიერთობები, იცი როგორი რაღაცა, ცოტა რაღაც ადამიანი დაძაბული როა და შეიძლება დღეს ადამიანები დაძაბულია, დღესაც მაშინაც იყვნენ დაძაბულები და იცი რა არის, ყოველთვის ამას ეუბნებიან, რომ აი ვიღაცა მეგობართან დაჯექი, ვისთანაც თავს კარგად გრძნობ და იმასთან დაილაპარაკე, რომ ეს დეპრესიები გაგივიდეს რა, გავადა და ის ეს არ არის, იქ ეს არ არის, იქ რომ მიხვიდე და რო უთხრა მე ეს მჭირდება რა, ის გეტყვის მე ეს რო გჭირდება შენ, მე უნდა ბიბლიოთეკაში წავიდე. ამავე დროს უხდი ფულს, ადვოკატია შენი და ყირაში $400 უხდი. არა მე კიდე $200 უნდა მომცე, იმიტომ შენ გულისთვის მე უნდა წავიდე, უნდა ისავიღო. გეგე, აი რაც არის ფულზე აწყობილი, აი ფულზე აწყობილი ურთიერთობები, ფულზე აწყობილი, შეიძლება ფულზე იყოს აწყობილი ბიზნესი, შეიძლება ფულზე იყოს აწყობილი საქმე, მაგრამ ეს ურთიერთობები, სიყვარულის ურთიერთობა, მეგობრობის ურთიერთობა, როგორც კი ფულზე აეწყობა, ხო? მაშინ უკვე ეს დეპრესიები იწყება რა. და ამიტომ ვიზახი, რომ ხეა პრინციპში ჩვენ მე ამას ვიზახდი და ყოველთვის იზახდა, ეხა ამერიკელი ძალი გყავს და რაკაი ხალხი ხედა, ესეც უნდათ რატო ცხოვრობთო, სულ უკვირდა რა ამას ეს. ნუ რატო? ალბათ იმიტომ, რომ აი ეს ურთიერთობები მაინც გვაქვს შემონარჩუნებული და ის რომ გეგმძიმეს უნდა ადგილი დაუთმოთ და მოხუცი ჩვენთვის არის ყველაფერი და იმას ადგილი უნდა დაუთმოთ. ხო, ეს არის, ამას ვერავინ ვერ წაგვიშლის, ის რომ მე ხანდახან წინს ხოლმე რომ ვიღაცა მოხუცი ვერ მიდის აფთიაკამდე, წნევა აქვს და ერთი გაჩერება ავტობუსში დაჯდება რა, ის ერთი გაჩერება აფთიაკდა მივიდეს, გადმოდის. ხო, ესეთი და დაახვდება. ბიჭო და ეყაწა, ეჭუბება და მეუნები ბიჭო, ან დედა არაკავს, ან ბები არაკავს. ცუდათ არის ქალი. ქალაში რომ წავიდეს სამუშაოდ, ქვეყნის სოფლის მეურნეობა. განები რა თქმა უნდა, შეიძლება, ნუ ესე გადაუსვა ხაზი ყველაფერს ამას, ამ ქართულ კულტურ, ქართულ ტრადიციებს რა, რა ტრადიციებს. კი, შეიძლება ზოგი ტრადიციები ცუდია, მაგრამ აი ეს ზრდილობის ტრადიცია, რომ როგორ უნდა ამოიშალო თავიდან, ხო? უბრალოდ ზრდილობის ტრადიცია, ხო? და მაგას ვიძახი ჩვენ, ხლა მარტო ტერიტორიები ყველგან ვიძახი, ტერიტორიები კი არა გვაქვს ოკუპირებული, ჩვენ ტვინებიც ოკუპირებულები გვაქვს რა და კიდე ოკუპაციას გვიკეთებენ, ტვინების ოკუპაციას. აი ეს არის ცუდი ფორმით და ცუდი. ხო, ნუ რაღაცნაირად, მაგრამ მე მგონი არა, არა,
არ გამოვა ეგ საქმე ნამდვილად, იმიტომ რომ ხა მე მყავს სამი შვილი, ორი ტყუპები ბიჭები პატარები, ორი წლის და შვილი თვისები არიან და უფროსი გოგო 22 წლის არის და ხა მე მაგათ ვასწავლი იმას, რაც უნდა ვასწავლო. მათ აქვთ ურთიერთობა ჩემ მეგობრებთან და ეკნებათ კიდე ხა ჯერის პატარები ვერ გამომყავს და რაღაცა ისე, იმიტომ რომ ყველა მეც ეგრევე. ეხა როცა ის თქვა ზურას ნახავს, გაიცნობს, მას გაესაუბრება, კაი მე გავედი თქვა სადღაც და დავუტოვე ჩემ ბიჭი ამასთან და რაღაც. ეხა როგორც შეხედავს შენ, როგორც შეხედავს იგივე ჩემ მეგობრებს, მამუკას, გიას, დანარჩენებს, ეხა ვისაც ყველა ვიცნობ, ის ბავშვის ბუნებრივია, რომ ცოტა სხვანაირად გაიზრდება და ეხა როდესაც ჩემი შვილს ექნება ურთიერთობა ვიღაცა მასთან, რა ქვია, აი მართლა ტვინგარეცხი ადამიანებთან და იმათან, ისიც ბუნებრივია ისეთივე ტვინგარეცხილი ჩამოყალიბდება რა. ხო, ნუ რაღაც ისეა რა, რომ მე ვფიქრობ, რომ ჩემი აზრით, იცი რა, ჩვენშია რაღაც რაღაცები, კი, ადამიანები უკმაყოფილოები არიან, რაღაც არიან, მაგრამ ყველაზე ცუდი ადამიანი როა უმადური. ხო, შეიძლება იყოს რაღაცაზე უკმაყოფილო, მაგრამ ბიჭო, უმადური არ უნდა იყოს რა. ეხლა მე ყოველთვის მახსოვს და ყოველთვის ვიცი, ვინ გამიკეთა სიკეთე, ვინ გამიკეთა კარგი და აი ერთი სული მაქვს ხოლმე, რომ რაღაცა შენ წარმოიდგინე, ცუდი უფრო არ მახსოვს. ხო, არც მე მახსოვს, მე კარგი რო გამიკეთა, იცი რატომ მახსოვს, რომ ერთი სული მაქვს, იმას ადჯერ გადაუხადო, კარგი გამიკეთა, იმიტომ მახსოვს, რომ აი როდის მოვა ის მომენტი, რომ მე იმას სიკეთით გადაუხადო, კიდე უფრო მეტად, რომ დამეხმარა რა, მიშველა, გაიგე რაღაცა. არიან დღეს არიან ადამიანები, რომელსაც მართლა აქვს ბევრი სიკეთე ხალხისთვის გაკეთებული, გინ სპორტსმენებისთვის, გინ მსახიობებისთვის, გინ ვიღაც ვიღაცებისთვის, ბიჭო, უმადური კაცი არ შეიძლება. არ არ ღმერთი დაგწეულის. არა, ღმერთი არასდროს დაგწეულის, ღმერთი შულებია, მაგრამ პოსა გვერდ შეგიქცევს რა, ნუ გეტყვის, ნუ უმადური, მზაჩი ჩემთანაც უმადური იქნებიო, რაღაც ისეთი. აი, ახალგაზრდობაზე ჩამოვარდა საუბარი და ძალიან საინტერესო, ნუ საზოგადოებისთვის საინტერესო ინფორმაცია ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, ნუ ვიცით ამ ბოლო რამდენიმე ხნის განმავლობაში განვითარებული მოვლენები, რექტორის მოვალეობის შემსრულების არჩევნები დასრულდა, არჩევნებმა მშვიდ ვითარებაში ჩაიარა, კენჭისხრის პროცედურა დილის 10 საათზე დაიწყო და 18 საათამდე გაგრძელდა, შედეგები დღესვე კენჭისხრის პროცედურის დასრულებიდან დაახლოებით 2-3 საათის შემდეგ გახდება ცნობილი. სავარაუდოდ სადღაც 1 საათში, აი საათნახევარში უკვე გვეცოდინება და საარჩევნო კომისიამ რეგისტრაციაში გაატარა 4 კანდიდატურა, 4 კანდიდატურა იყრიდა ამ ჩვენი, ნუ თეთრი ტაძარი, მეც ეგან მაქვს დამთავრებული და ჩვენი უნივერსიტეტის, რომელიც არის აი მართლა ყველაფერი ჩემთვის მის. კი, საერთოდ შენზე იცი, ან რომ შენ კაი სცენარისტი ხარ? არა, მგონია, ისაა. ცირა ბარამიძე პროფესორია, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ლევან გორდეზიანი პროფესორი, დარეჯან თვალთვაძე პროფესორი, რექტორის მოადგილე იყო და გიორგი ანდრიაძე თეოლოგიის დოქტორი, საქართველოს საპატრიარქოს წმინდა ანდრია პირველწოდებული სახელობის ქართული უნივერსიტეტის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე. ეს ოთხი იყრიდნენ კენჭს და ნუ რექტორის მოვალეობის შემსრულებას აირჩევს აკადემიური ან სამეცნიერო თანამდებობის პირი, რომელსაც აქვს დოქტორის ან მასთან გათანაბრებული აკადემიური ხარისხი, აი ესენი ღებულობენ მონაწილეობას და არჩევნებს 16 ინდივიდუალური პირი და 4 არასამთავრობო ორგანიზაცია აკვირდება, ეხლაც მიმდინარეობს ეს პროცესი. გავიგებთ ყოველ შემთხვევაში აი რა მოხდება და რექტორის მოვალეობის შემსრულებელი თანამდებობაზე მუშაობას დაიწყებს შედეგების გამოცხადებისთანავე და ჩაანაცვლებს ვლადიმერ პაპავას აი დღესვე საათნახევარში. აი უნივერსიტეტი ესეთი არის, აი საერთოდ სხვა არის, აი ესეთი მოსაზრებები საზოგადოებაში, რომ აი ახალგაზრდობა სხვანაირი გახდა, რაღაც და არის ეს საკმაოდ სერიოზულად მუსირებს, იმიტომ რომ მათ თქვათ და ბევრი ეგრეთ წოდებული წამყვანი არხიც ამას უწყობს ხელს, თქვათ აჩვენებენ რაღაც ისეთ სიუჟეტებს და გამოკითხებს ატარებენ ისეთ, რომ ნუ ელემენტარულ რაღაცები არიციან ბევრმა ხალხმა და ამას ავრცელებენ საზოგადოებაში, იმიტომ რომ როდესაც გამოკითხავ შენ 100 ადამიანს და იქიდან თქვა ხუთმა შეიძლება არ იცოდეს რაღაც დღეს და 9 აპრილზე რო კონკრეტულად. ხო, ვიცი, ნუ აჩვენებენ ამ ხუთხაც მარტო. ხო, ვიცი, ეს რა არის, იცი, ეს მიდის მაგას გეუნები, ეს მიდის ტვინის ოკუპაცია რა. ტვინის ოკუპაცია არის. ხო, ეს მიდის, რომ აი
ჩვენ ეხლა ხო ხედავ რა ხდება, ვერ ხვდები? კი. ზუსტად ლიდერს ქმნიან ისეთ ადამიანებს. ეხლა ვაშკაცური ხო? ცოტა გათავისეს შავგაგებასთან რა. კი. აი ხო, ვაშკაცური რა, წიცი რომ ვაშკაცი კაცი ეხა ჭკვიანი კაცი, ისეთი კაცი, ისეთ შეცდომებს არ დაუშვებს, რა შეცდომასაც დააშვევინებ იმას. მე ის ადვილის სამართავია უფრო. მე პატარებში ხდება, ვა ნახე, რა წარმატებულია ის რა წარმატებულია, მანქანა წავს, ესეც დადის, ისიც აქვს, ტელევიზორში ხშირად გამოდის, პოპულარულია, წარმატებულია და უკვე ეს ამას უნდა რომ მიბაძოს თქვათ იმას, გამიგეს? ეს ოკუპაცია ხდება რა ეს ტვინებში, ეს ხო მესმის. ახლა რამდენი აჩვენეს ყველამ, არ ვიცით, 9 აპრილი ხო, ნუ ერთი რა არ გამოჩნდა ისეთი, ვინც იტყო და ვიცი რა მოხდა, სამი რა გამიგე, მაგას ვიძახე. ახლა იმას მამაც ექნებოდა მოყოლილი, ამ ბიძას ან დედას ეს მოხდაო. აი მე გეტყვი ელემენტარულ ერთ პატარა რაღაცას, 2012-ში ჯერ სანამ მარჩევნები მოხდებოდა, ვიყავი წასული რეპორტაჟის გასაკეთებლად, როდესაც ახალგაზრდებმა გააპროტესტეს რაღაც საზღვრის დარღვევის მომენტები და გააკეთეს, მხოლოდ ახალგაზრდები იყვნენ. არანაირი თქვათ იქ პოლიტიკოსები თუ პოლიტიკანები, ესე დავარქვათ იქ არ მისულან და მე ვისაც ვესაუბრე იქ რამდენიმე კომენტარის ჩავწერე რაღაც რაღაცე, ყველას დამერწმუნეთ ხალხო, აი დამერწმუნეთ, ყველანი არიან გულანთებულები, ყველანი არიან მართლა ბწყინვალე ბიჭები და გოგოები, რომლებიც აი მართლა არიან და არიან რა, და ღმერთმა გაუმარჯოთ მაგ ხალხს რა. მე გავიხსენებ უბრალოდ მის ნოდარდუმბაძის ის რო არის კომკავშირის კრება რო აქ მზიან ღამეში რა, და ბატონი შალვარო ეუბნება იმას გიორგის სამართლის ლექტორს, რომ ეს ქვეყანა საწყობი არ არის, აი რო იძახიან, რომ აი ვის უნდა გადავაბაროთ და რა, საწყობი არ არის, ქვეყანა არავის არაფერს არ აბარებს. მოვა ის ახალგაზრდები მოვლენ და თვითონ ჩაიბარებენ ამ ქვეყანას და იქ პირდაპირ წერია, რომ საფლავებსაც მას და საფლავის ქვაზე სიტყვებსაც დაგვაწერენო, რაც გვეკუთვნისო რა, და აი ესეთი რაღაცა ყავს წინვალე ახალგაზრდობა, რომლებმაც გააკეთეს ძალიან კარგი რაღაცა. ცდილობიანები არიან და ეს პირველი. და მეორე მომენტი არის კიდე, აი მინდა ესეთ ძალიან შავრაზმულ ტიპებს დაუპირისპირდე, რომლებიც ამბობენ, რომ აი რაღაც ესეთი ტიპები, რომლებიც ცოტა თმები არა აქვთ ისე სტანდარტულად და რაღაცა ხო, რაღაც ტიპი რაღაცა, ნუ თავისი ჭკუაზე. ჩოტკები რო იყო რა, ჯაგი. აგერ რამდენიმე დღის წინ არის ხო განათლებულესი ბიჭო, 25000 ლარი თავისი განათლებით მოიგო. ხო, მესმის. ხო, აი ჩეულებო ფერის კიდევაც რაღაც ყველაფერი აქვს და ძალიან ბევრი არიან, რომლებიც აი ეს 13 ივნისის უბედურება რო ჩემ გვერდი მუშაობდნენ, ჩასული ვიყავ მერთა მოედანზე 11 სართულიანის ქუეში მოშო, იდგნენ ყველა იდგა იქა, ის როკერიც იდგა, იდგა ჩოხოსანიც იდგა, ის ყველანი იყო ერთად. კარგია, მაგას ვიძახი, ღმერთმა დაიფაროს ეგეთი რაღაცა, რომ ვიღაცა ყოველ წელს იარაღით შევარდეს სკოლაში და ვიღაცები მოკლა. ეგეთი რაღაცა ისევ 25000-ები მოიგონ, ისე დაუკრან, გამიგე ესა, აი მაგას ვიძახი. ეხა როგორი რაღაცაა, იცი გია? მე ხა რო თქვი რა ვიზა ლიბერალიზაციაზე. მე ხარ ხანდახან ვარ ესე ვაკვირდები ხოლმე, ნუ რაღაც რაღაცებს და რამდენადაც მიდივარ ხოლმე, თქვა ვაკეში, თქვა იქითკენ ხო, ხედავ იქ რუსულ საელჩოსთან, საკონსულოსთან, სუდგას ბევრი ხალხი. ბევრი ხალხი, კი. ესე იგი, ეს არის წლები უკვე. განა მე ვიძახი ამას დღეს გუშინ, გუშინ წინ დღეს ვიყავ. არა, ეს წლებია დგას უამრავი ხალხი და ეს რო გადაითვალო, კვირაში გამოდის 1000-ებზე მეტი, ხო? ეხლა უყურე, ისეთ რაღაცას ვიძახი მე რა, თქვათ, ყველამ გახსნა საზღვარი, ხო? ყველამ, აი რუსმაც, ევროპამ, ყველამ გახსნა საზღვარი. თქვენ შენ როგორ ფიქრობ, შენი აზრი მაინტერესებს. რამდენი პროცენტი საქართველოს მოსახლეობა გაიქცევა, თქვათ რუსეთში?
Ბევრი. Რამდენი პროცენტი მოსახლეობა გაიქცევა ევროპაში? ევროპაში ცდის გაქცევას. ხო, მაგრამ იქ შეიძლება დაატორმოს. ხო, იქ შეიძლება დაატორმოს. იქიდან მერე შეიძლება ეს. ხო, სადღაც. ესე იგი, კაი, ეს გაიქცა, ის გაიქცა იქ. ამის წავა ის ვაშკაცი ახალგაზრდობა და ის მართლა ის ახალგაზრდები, რომელებიც უნდა იყვნენ თქვა ჩვენთან, ხო, აქ საქართველოში. კაი, ესენი რო წავლენ აქედან. შენ როგორ ფიქრობ, ამ ადგილს, ამ საქართველოს უფრო მეტად ვინდა ეპატრონება მერე? ისე სხვა. ხო. რა ხდება? ხო, ჩეულებრივი ამბავია. სვიატა მესტაპოსტანი ბიუ. ხო, ესე იგი ჩეულებრივი ამბავია, ხო? ხა მე ამიტომ ვიძახი რომ ჩვენ ჯერ თავიდან ის იდეოლოგია, რომელი იდეოლოგიაც არის რომ ჩვენ აი ხლა უნდა ევრო ლიბერალიზ არა, ჯერ თავიდან უნდა შეიგნოს ბავშმა ახალგაზრდამ რომ შენი სამშობლო არ უნდა დატოვო, არ უნდა წახვიდე აქედან და თუ წახვალ უნდა იცოდე რომ შენი სამშობლო ჩინელი, სადაც გინდა დაიბადოს, ის მაინც ჩინელია. აი სადაც გინდა დაიბადოს, მაგიზე ბებია და ბაბუაც რო აქ იყოს დაბადებული, ღმერთმა დაიფაროს. რამე რომ მოხდეს ომი, ეს მაინც ჩინელის მხარეს წავა და იბრძოლებს ჩინეთის მხარეს. მაგას ვიძახე, აი ეს ჩვენმა მაცხოვრებელმა, ვინც დაიბადა საქართველოში, ამას არ აქვს მნიშვნელობა რა ერის წარმომადგენელია, იმან უნდა დაიმახსოვროს, რომ ის დაიბადა საქართველოში და ის იმის სამშობლო არის საქართველო. ის არ უნდა ჩაუგდოს თავისი მიწა, თავისი წყალი, თავისი კუთხე სხვა არ უნდა დაეპატრონოს. ის შეიძლება წავიდეს ცოტახნით, იმუშაოს, მაგრამ უნდა იცოდეს, რომ ის აქ უნდა ჩამოვიდეს და იმანაც უნდა იცოდეს, რომ ეს ჩემი არ არის, ეს ის დროები წავიდა, მუშაობს და ისევ ჩამოვა. თორე შენ ნახე კარგად თუ გინდა იმაში რა ხდება იმ ევროპაში, რა ხდება იმერში, როგორ არის სამუშაო ადგილების და რაღაც. ხო და საერთოდ რა ხდება იქ, ვინ პატრონობს, ვინ არის უფრო ისენი სად არიან, ფეხბურთს სად ვინ თამაშობს იქ რა. მე არა ვარ თქვათ ნაცმენი, მაგრამ მე თქვათ მიყვარს ჩემი სამშობლო და მე უნდა ვიცოდე რომ ის ჩემ გვერდზე ახალგაზრდა რო წავა, იმან უნდა იცოდეს რომ ის თავის ხეა აქ და თავისი მიწაა და თავისი ის არის, აქ უნდა ისევ ჩამოვიდეს რა. თორე აი მაგას ვიძახე, სხვა არ უნდა დაეპატრონოს ამას რა. ჯერ ეს უნდა ჩაუდოთ ჩემის აზრით თავში ამად და მე იფიქრე დამვიზალი ბეღაცაზე. აი სხვა რო არ დაეპატრონოს და აგერ არის ეხა ყველა კარგად ვიცით რომ ემზადებით უკვე ფაქტობრივად ვართ წინასაარჩევნო პერიოდში, დაიწყო უკვე წინასაარჩევნო პერიოდი, ოქტომბერში ველოდებით ყველანი არჩევნებს და საკმაოდ ისეთი იმით და არის ნუ უამრავი როგორც ვიცით ახლა საქართველოში არის 290 პარტია თუ რაღაცა ისეთი დაფიქსირებული. ბუნებრივი აქედა ყველა არც ფუნქციონირებს და არც მუშა. ნუ როგ რაღაცის ვიშირდება. არის ასეთი პარტიაც არის, თუ იუსტიციის სამინისტრო ჩემი თვალით მაგ ნანახი იმ ჩამონათვალში ქიზიყი უბატონო ქვეყანა. პოლიტიკური პარტია ასეთი ნამდვილად არსებობს, ჩემ ბატონებო ასეთი პარტია, ხო არ გაუქმებულა ხა. ზღადე არ აქტიურობენ, მაგრამ თავის დროზე დაარსა რა ვიღაცამ და არის დაფიქსირებული, მაგრამ არიან პოლიტიკური პარტიები, რომლებიც არიან პირდაპირ თქვა ერთკაციანი, ორკაციანი, ორკაციანი პარტიები, სადაც გენერალური მდივანის თვითონ არის თავმჯდომარეც, დამლაგებელიც, რეგიონებთან ურთიერთობა, სპიკერიც და რა ვიცი, ყველაფერი ესენი არიან და ყველას აქვს რაღაც ისეთი რიხიანი გამოთქმები, რაღაც ცდილობენ შემდეგ უსე პრო მოდის წინასაარჩევნო პერიოდი, იქ იწყებენ ფაფხურს, არა რატო 8 ოქტომბერს და არა თქვა 17 ოქტომბერს, რა მნიშვნელობა აქვს, რაც ხარ 8 ოქტომბერს ის ის იქნება 17 ოქტომბერსაც და ცხრა ის იქნება დღესაც, თუ დღეს არის პარტიის დანიშნულება არის რომ შენ მთელი ამ საარჩევნო პერიოდის განმავლობაში ეს 4 წელი იმუშაო ხალხთან, იმუშაო ამომრჩეველთან, გაიგო მისი პრობლემების შესახებ, გაიგო იმ პერსპექტივების შესახებ, რაც და პოტენციალის შესახებ, რაც არის და ამაზე უნდა იმჯერ. ესენი ამას ბუნებრივი არაკეთებენ, რაღაც 5 წამიან კომენტარს გააკეთებენ ტელევიზიაში თუ სადღაც გაიყვეხებიან და ესეთ რაღაცას შვებიან. და ძალიან საინტერესო რაღაც თქვა ახლა ქუცნაშვილმა, მაგრამ რაღაცაში აი ციფრებშივე თანხმები და დანარჩენში ახლა ბუნებრივი არა. მე უფრო სხვა 1 3 4 და აგიხსნით ახლა რას ნიშნავს ესეთი მოდელის მომხრევა, რომ არც ერთ საარჩევნო სუბიექტს თავისი თავის შეთავაზების უფლება არ წარმოიშვება
თუ საერთო ამომრჩეველთა რაოდენობის 1%-ის ხელმოწერას არ მოაგროვებს. არის 3 მილიონი ამომრჩეველი, ესე იგი 30,000 ხელმოწერა უნდა შეიტანოს CSKO-ში. და მე დაარეგისტრებ. და დაარეგისტრებ მე. თუ მართალიც არის, თუ 30,000 კაცი არაკავს ვინც მხარს გიჭერს, ანუ 1% ძარ გიჭერს მხარს, მაშინ როგორ უნდა იყო პოლიტიკურ სუბიექტს, როგორ უნდა წარმოადგენდე. და მე მაქვს ნანახი პირადად, ვიცი რამდენიმე პარტია ძიცი, რომლებიც ცვლიდნენ ერთმანეთს, თხოვნიდნენ ხელმოწერებს. აი, როდესაც CSKO-ში ჩააბარებენ ამას და შემდეგ ხდებოდა ამ ხელმოწერებს იქ, როდესაც ივსება ეს ბლანკები და რაღაცა, იქ არის შენი პირადობა უნდა ჩაზე და ერთი ადამიანის, რომელიც საერთოდ აზი არ არის, მისი პირადობები ყოფილა, აი, ბევრჯერ ეს ნიშას დროსაც ხდებოდა, შევარნაც დროს, ერთმანეთში ცვლიდნენ, ესე იგი არიან პარტიები დამერწმუნდა, რომლებიც დღესაც შეიძლება ითქვას ცვეთში არიან, რომლებიც აი ესეთ უხეშ მახინაციას აკეთებდნენ და ილუზიონისტურად წარმოგვიდგენდნენ იმას, რომ მას ხარს უჭერს რაღაც მე ეს რა არის პრინციპში ვერ გამარჯვებს არა მაგრამ მე მგონი ამას ყიდის ალბათ მე ყიდის არა უბრალოდ რა შვება იცი მე ადგება რაღაც კოალიციაში შეეცდება შეგვეხებას, გააკეთებს რამდენიმე პრესკონფერენციას, იქ ადგება რაღაცას მოიწეს, რაღაც თემას შეარჩევს, ახლა მაგდენი კი ყოფნით ჯგუა და რაღაცა, რომ თქვათ ისეთი აქტო გამოვა რაღაც მკაცრ, ესეთ მუშტებს დაარტყამს, მიმიქაროს ბუხარინი ისეთ საფას წარმოთქვამს, რობერტი. კი, ეს ძი მაპატია, ჩემი მეგობარი შეხვდა იმ დღეს და მოვდივარ და რას მეუნება, იცი? ზურავ რომ დაუკვირდიო მე. კაცობრიობაო და მთელი დედამიწა საერთოდ არის აწყობილი წყვილზეო რა. აი საერთოდ ვინც მაგრე იწყუებაო, ვინც მაგარი ავანტიურისტიაო, ხო? იმ ის არის ყველაზე კარგათო და იცი რა ვნახეო ახლა მეუნება. მელ გიბსონის კინო აპოკალიფსიო რაღაც ისენი არიან რა, პაპუასების დროა რა და იქა ერთი მომენტი არისო რაო და ეხა ამათ მაიციანო რომ როდის უნდა დაბლენდეს ზეო და ამ ხალხს ეუნებიანო აიო თქვენო თუ არ დამიჯერებთ ეხლაო იქ ზემოდანო დაბნელდება მზეო და თქვენ მოგივა ცუდი რაღაცა თან იცისო როდის უნდა გადავიდეს ხა ეს მიყვება ესე და ეს უყურებენო და რომ დახესო რომ ეს ამოეფარაო ზესო ეს მთვარეო და დაიწესო და აი მე ამას გვერდზე უყურებსო აი როგორ უნდა მართვაო და ამიტომ მე რომ გადავიდა მე უკვე დაიწყო მართვა და მთელი კაცობრიობიდან ეგრე მოდისო ყველაფერიო და ეხა მე ვერ გავიგეო რა ეს წყვილები არ შემიძლიაო გაიგე ვერ ვიტყუებიო და მეთქი იმიტომაც ახარ ვალებში ეს ღანიგა და ღანიგა და ღანიგა ნუ რა რასიზავ მეთქი ნუ და ზოგი ცხვენია, ზოგი მიჩეულია და იგი მაგისგან. რომ არ შეუძლია რა ეს ავანტიურისტობა რა ისე და ნუ რა რასიზამ. აი გავაგზელებ ხა მე ამ ბატონი. აი ხა იმაზე გამახსენდა რომ მითხარი აი ესე იქ იქ მიდიანო ამ სული რომ მერე არ ნუ რაღაცა ეგრე არა ბევრი მაიცი ეს ამ. მელ გიბსონის აპოკალიფსი ნახონ და იქ იქიდან მოდის კაცობრიობა. ეს რო არის ფარაონი, იქაც არის ზუსტად ეგრე რომ მოხდება ისა და ეგვიპტელებს ჰქონდათ ეგეთი ისიც რომ ზუსტად ერთსა და იმავე დღეს მზე რაღაც პატარა ჭუჭუტანა იყო იმაში და ქურუ მიიწებდა ლოცვას, რაღაც ლაპარაკობს, რაღაც თავისთვის ბუპუტებს და ინთება სანთელი, იმიტომ რომ აი მაგ მომენტში ლუპას ეცემა მზისტივი და ის ინთება. Ну ის არის რა, ხანდახან შუშები არის და ის შუშები შუშა აკეთებს როგორც ლუპას რა, აი ბავშვობაში მითამაში ესე ლუპას გავიჭერდი წვავდით იმ წვავდი ხო რაღაცებს და ეგრე არა შუშ მზე რო გადმოვა ზუსტად მაგ დროს ინთება. აი ხან ახერ მეორე მოვიდა ვთქვათ 2 მილიონი ამ მრჩეველი. ხო. ესე იგი თუ 3 ეს არის 3 მისი 3% ამ 3 მილიონი არ მოვიდა, მოვიდა 2 მილიონი. არის 60000 კაცი. ხო, 60000 კაცია. ეს ნიშნავს რომ ვინც წარადგინა 1%-იანისა 3 მილიონი ადამიანიდან, მან ეხა ყოველ შემთხვევაში 60000 კაციც უნდა იშოვოს, ხო? რაღაცნაირად ისე უნდა მოაწონოს თავი ხალხს და 60000 არ არის, ვთქვათ, ისეთი რაღაც სასწაული რიცხვი საქართველოს მასშტაბით, რო არ ეს არის 3%. და დაფინანსების უფლება ბიუჯეტიდან დაფინანსებს, რომ 4%-ი უნდა მოაგროვოს. ეს 4%-იც გამოდის, ესე იგი, მოსულ 2 მილიონი და 80000 კაცი.
80000 კაცი, ესე იგი, რაღაცნაირად უნდა და 5% არის საერთოდ 100000 კაცი და შედიხარ უკვე პარლამენტში. შედიხარ პარლამენტში. Да, ეს ამბობს, რომ ავანტიურისტები და გიჟები არ გჭირდება. ძალიან მაინტერესებს მე აი იმ კოალიციის გარეთ ეხა რომ დაიშალა ეს კოალიცია და დღეს იყო საინტერესო ფრაზაც, რომ კოალიციაო, იმათ კი არ დაშალესო სხვა პარტიებმა პირიქითო, ქართული ოცნება პარტია გამოიყო კოალიციას და ბუნებრივად მოხდა დაშლა. აი როგორ მოახერხებენ ესენი ამის გაკეთებას? რანაირად იზამენ იმ შენ წიგნებში ეგეთ რაღაცები არ წერია. ნუ უკვე მე უძლური. აი 60000 კაცი ხა არა მგონია რომ იყოს რაღაც სასწაული, ან 80000 კაცი, ან რაღაც ისეთი. და მერე დაიმართებათ, ხო ისე რომ დაждებიან დეპუტატები? არა, მერე დაიმართებათ დეპუტატური ამნეზია. კი, ჟალუზი ჩამოვარდო. ხო ისე ხლა ახალი ტერმინოლოგია მედიცინაში, რაც არ მინდა ის არ მახსოვს. ეს რას ნიშნავს? დეპუტატური ამნეზია. და აი ნახე რა რა გინდა ის გახსოვს, რაც არ გინდა ის არ გახსოვს. ესაა დეპუტატური ამნეზია. და ოპოზიციას ქონია ესეთი არასაპარლამენტო ოპოზიციას ასეთი მოთხოვნა, რომ არჩევნებში 2%-იანი ბარიერის გადალახვის შემთხვევაში კვალიფიციურად ჩაითვალოს პარტია და მათ მიიღონ სახელმწიფო დაბინანება. რატომ უნდა უხადო მე ფული იმ შენ წარმოიდგინე რა? აი არანაირად რა, აი რატო უნდა უხო? ესე იგი 80% დარბის ჩალიჩობს. იქ მივა, ამას მიეცი ხმა, იმას მიეცი ხმა, იმას მიეცი, რომ ბოლოს 20% იყოს კარგად. იყოს კარგად და ცოტა. ეს იგი, კაი პენსია კონდეს. კარგად, იცი და რა მაინტერესებს იცი ყველაზე მაგრამ გიო? ბიჭო, ვეუნები ხოლმე თო ეს ხო შენ შეგუე იმას რა რომ დღეს რო ხარ სახელმწიფო სტრუქტურაში დღეს 4 წლის მერე ან 1 წლის მერე აღარ იქნები და ამას შეგუე დაწყნარდი ეს არ არის სცენარისტი არ ახარ რუსუ სცენარისტი იყო ფეგურთელი არ ახარ რომ მე დაიწყო ბავშვები ავარჯიშო ხატვარი არ ახარ რუსუ ხატო მომღერალი არ ახარ ეს იწოდე სახელმწიფო სამსახურში შეხვედი მუშაობ, იღებ ხელფას. გაითავისე რომ 4 წლის მერე აქ აღარ იქნები. თუ კარგად მოიქცევი, შეიძლება 4 წლის მერე სხვაგან გადაგიყვანონ სამუშაოდ და თუ ცუდად მოიქცევი, დაგიჭერენ. აი შეგუე რა ამას. ამის შეგუება უჭირდ, გამიგე? რომ მოვლენ. ეგრევე სულიყო. ეგრევე ჩამოეკიდებათ ყველაფერი, ავიწყდებათ. მე ტელეფონს არ იღებენ. მეორე მომენტიც არის. ავიწყდებათ ის კი არა, რომ აი მოვიდნენ და რაღაცას რომ მოძრავ. ისიც ავიწყდებათ, როგორ მოვიდნენ. ეხლა მოდით რა რეალურად შევხედოთ, რომ არ ყოფილიყო ბიძინა ივანიშვილის ფაქტორი. არა, ვინ მოვიდო და მაგას ვიძახი ბიჭო, უმადური, უმადური ხალხი თო. მოგიყვანა, მოგცა ხელფასი დაგაჯინა და მოიქიცი რა პატიოსნად რა აკეთე რა ის საქმე რა გავალია იმაზე მე ხوار გეუნება ხო ამაში იღებ ხელფას გაძლევს კარგ ხელფას ხო ნორმალურ ხელფასა ბიჭო გააკეთე ნუ თუ იმას არასენ პატივ შენ თავს მაინც ეცი შენ ოჯახს ეცი შენ ჩულებს ეცი ვიღაცას ეცი ხო პატივ აი ეს აი ამას ვიძახი ემართებათ ეს დეპუტატური ამნეზია რაც არ უნდა ის აღარ ახსოვთ და ამიტომ და უმადურები კიდე ნუ აი რა ნუ როდემდი შეიძლება ესეთი უმადური იყო ხო აი ვინ იყავი ვაფშე საიდან გაიჩითეთო შენ იმას გიქნა კიდე მოსახლეობასაც თუ არ ცდები თუ არ ცდები ხიდაშელის განცხადება იყო ესა პრინციპში ხიდაშელის განცხადება იყო რომ მოგცემდით ხმას თუ არ გინდოდათ ხა მე ნამდვილად არ მიცია ხიდაშელისთვის ხმა მე მივეცი სხვა რაღაცას მივეცი პარტიას კი არ მივეცი კოალიციას ხმა მაშინ 51 შემოხვაზე მაგრამ აი ეგეთ რაღაცას ფრაზა ესა რომ მე თურმე მან ჩათვალე რომ მე მას მივეცი ხმა აი ამიტომ არ მე ყველა ყოველგვარი ესეთი კოალიციები მე გაერთიანდით ბატონო მანამდე ყველა ცალცალკე მოიპოვეთ ის თქვენი ხო რა რისი ღირსიც ახარ ისე იცი რა არის კაი ნათქვამია რა ადამიანი თავის საქციელით ფასდება რა ყოველთვის რა და კაცები მithumetes ხო ხო და ამიტომ ვიზახი რა ნუ ბიჭო არ შეიძლება რა უმადური კაცი არ არის რა სწორე რა ეს რა ну ара мала რა კაცები ეგრე არ იქცევიან რა უმადური რო ხარ რა ბიჭო უმადურობი და ესე იგი როგორი პონტია იცი თაფში ჩააჯინა თაფში აქეთ ხელში მისა ხიზილალა აქეთ ხელში შოკოლადი
და ვშო უკვე დაიწყდა ყველაფერი რა. ჩვენ გამო ჩვენ გამოთქმაში იყო, ხო იცი? კი. სული იმაშიო რა. აი ზუსტად ეგეთ პონჩია რა და აღარ უნდა რა დაიწყდა ყველაფერი უფრო მეტი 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 ვეღარ გაძღე აი რა. მგელი რომ მგელია ბიჭო, ცხვარს რო შეჭამს, მე წამოწება და არაფერს არ ერჩის, დადის ის ესე და ბოსდა რა, აღარ ერჩის იმ ცხურებს და ცხურებმაც იციან რომ გამაძღარია უკვე ის მგელი და აღარ დაეტაკება და აღა ვერ გაძღეთ ბიჭო, რა არის ესეთი, არ არის რა სწორე რა, ნუ რა ვიცი მე, ღმერთმა დამიფაროს ალბათ. შეიძლება ბიჭო ადამიანები ესეთი ვარ და იმიტომ არ გაძლევენ შენს ამხელას კამს. არ შეიძლება ჩვენც ესე დაგვემართოს და ამიტომ არ გვინდა ძმაო. არა. არა, არა, ისე ვიძახი. არა, და მე დომით არა. არა, არა, ისე ვიძახი და ამიტომაც არ ჩალიჩობთ, რომ იქ შევძვეთ რა. იმიტომ რომ მესმა დაგვიფაროს, რა ვიცი, თო მე ამდენ პათხალიმები გაგიჩდება, იცი? ო, კი, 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 კი. მოგძებნის შენი ძველი ვიღაცა, ნაცნობი, ნათესავი, მოვა, ტვინს გაგიბურღავს, ეტყვი, კაროჩე, იმას ვერ დაეხმარები, მერე დაგწეული. იმას თუ დაეხმარე და მეტი აღარ დაეხმარე, მერე ჭურს გაგიწებს. ეხლა რა, გაგულავდი გეტყვის, რატო ეხლა არ მეხმარები და აუ, იქნები მთელ ამბავში რა. ესეც უნდა აიტანო თურმე დაიგე. თუ მაგარია, აი აქ რო ვარ და იცი შენ აქ რო ხელფასი არ გვაქვს და რაღაცა არ გვაქვს. ხო, ნუ ესეთი ის არის რომ ჯერეთი. ისეთ აი ახალი საქართველო. ახალი საქართველო და ეხლა რომ მირეკავენ და რომ გონიათ რომ რაღაც თქვა თუ რახან ჟურნალისტი ვარ და რომ ვერ ვეხმარები და წყინთ მერე და არის რა ეგეთი რაღაცა. ხო, ნუ მე ისე ვიზერა. მე მათ გონდა დაურეკავ მე თქვა რომელიმე მინისტრს და ის ადგება და იმ წუთში ვაი მე. ხო, ნუ ის ახლა რა, აი ის ყურმის არის რო დაურეკო რა, იმას ვერ გაიგე. ვერ გაიგე. რა кайს აქვს არა, შეხვედრაზე ვარ. არა, თათფირზე ვარ და ბიზნესმენები შეხვედრაზე ვარ. ხო, ბიზნესმენები შეხვედრაზე. ბიზნესმენები შეხვედრაზე არიან და ჩინოვნიკები თათფირზე არიან. რა, აი თო ღამე რო დაურეკო WhatsApp-ზე ყურმის არ აიღებს. თორმეცაც და თათფირზე ვარ. ბიჭო, თათფირზე ვარ და რა მახსენდება ხოლმე, იცი? აი ამაზე რა, ხო სულ თათბირზე არიან და სულ შეხვედრაზე არის, ესე იგი საქმეს აკეთებენ, ხო, კარგი საქმე. და ერთიზე ფიქრ. ხო, ხო, ხო. და მაგარი რამე გამახსენდა მაგაზე. ერთი არის რა, მკერავია რა, ეხა არ მინდა რა, კერავს ერთ ჩვენ უბანში რა. და მივედი და მეთქი, ზმურად მეთქი რა, შარვალი გადამიკერე მეთქი რა, ცოტა რა, ეხა სულ იყო ერთი 5 წუთის საქმე და არა ბიჭო, ნახეო რამდენი საქმე მაქვსო, იქო კოსტიუმი უნდა შეუკერო, ჯურის წერა აქვსო, აქო ერთი ის ბიზნესმენი მოვიდა, იმის პიჯაკი მაქვსო, აქო ქალის კოსტიუმი და საქმე მაქვსო, ყელამდიო და ამას უნდაო 2 დღე დამიტო, 2 დღე ბიჭო, რაღაცის გადაკერო უნდა და არა მეთქი ამდენს უბნელი შემოვიდა რა. ბიჭო, ერთი 10 ლარი მომე პახმელიაზე ვარო და ბიჭო, სადამ აქვს ამუშაო, ვაფშე არ მაქვს, ვერ ხედავ კაც ველაპარაკები, უმუშევარი ვარ და რო გავიდა ბიჭო, წემა საქმე ქონდა მეთქი, ამდენი საქმე ქონდა და ეხლა რა საქმე არა გაქვს მეთქი, ვერ გავიგე და იმნა უცბად გავიგე, მე გამახსენდა რა, სულ თათბირზეა, სულ შეხვედრაზეა და ამავე დროს საქმე რო მიხვიდე, საქმეს ვერ გაგიკეთებს, თო ვერ გავიგე, რანაირი თათბირი გაქვს მაშინ, არა შეხვედრა გაქვს, საქმეს ვერ აკეთებ. კი ბატონო, კარგით, ჩვენი დღევანდელი გადაცემა როგორც წესია. თავარი აგიხსენი, მართული. ესა მიხსენი როგორც მართული ჩატე. ჩატე ის რა ქვია, მაგიდა და აჰა მართული და ამით გაუშვი რა. გადააფარე ნაჭერი და კი ბატონო, კარგით, დღეს ჩვენი გადაცემის თანაწამყვანი იყო ბატონი ზურაბა დაჭკორია, ყოველთვის საყვარელი ადამიანი, მართლაც შესანიშნავი მსახიობი, შესანიშნავი პროფესიონალი თავის საქმის და მოღვაწე, რომელიც არის სოციალურად აქტიური ადამიანი, ცდილობს რომ რაღაც თავისი წვლილი შეიტანოს ჩვენი ქვეყნის ისტორიაში, ჩვენი ქვეყნის განვითარებაში. კარგად ზანდებოდეთ, ერთი კვირით შეგვიძლია. კარგად იყავით, გაიხარეთ.